Socialuri pirobebis, sopel achkerbis, ertert ojaxi bavshebis, koebis ratsions, palachishi adgens, trashuliani ojaxi, shudi bavshi, social mamushakemo, mimrebo ojaxi gadanazles. Samuzar stabadebis, mosmobebi araks, mshoble magi bavshebis, susti asagiaritian. Srabavshudan oriandrum de savad koposhim gurnalovs. That gebatuaram shoblebis paskis peblo bisagit hidavit sagarel denatia songulashuli detalebis. Marneulis municipalitetis sopeli achkerpi, es olkinianebis sahlia, avariul orsartulian shenobashi romasats artskari darts panjaraks, jerkido huti drisim raul shuliani ojahits horobdam. Es olkinianebis sadzinebeli otahiam. Mezablebis ganska debit santarsit hutmet gradusian inwashi, sam tsirat slovans amlogin zedzinam. Danarchen ekski, iatakse. Mezoblebi ambobeni rom kaiane miskariani da armenak olkiniani sakutari problemebit iqven dakavebuli. Shvilebis mdgomareobit ki ishviatat interesdebodnen. Amas bavshebis bidza Maksim Olkiniani tsadastureps. Bavshebi uquqadrebot iqven. Mat chventan ertat shezlebis da gvarat tanasoplelebits exmarebodnen. Chemi zma alkohol damukidebulia. Misi meoghle ki sakhlidan dilit gadioda da gvian ghamit brundeboda. Bavshebs khshirat imis gamoscemda rom isini saqmels itkhovdnen. Olkinianebis istoria sotsialuri momsakhurebis saagentos tanamshromlebistvis erti kviris tsin gaxda tsnobili. Ინდრესე მუხტარი აგირება, სოციალური მუშაკი იყო გასული შემთხვევის ადგილზე, როდესაც დახვდა თუ როგორი სიტუაცია იყო ოჯახში და უგულებელი ყოფილები იყვნენ ბავშვები შეულების მიერ. ამასთან ერთად აი ეს უმძიმესი სიტუაცია რაც ოჯახში იყო, მე ვიღეთ გადაწყვეტილება, რომ ბავშვები გადაყვანილი ყოფილიყვნენ სახელმწიფო ზრუნველობის ქვეშ. Სწორედ ამის შემდეგ ორი წლის ჩვილი ჟვანია სახელობის კლინიკაში გადაიყვანეს კვებისა და მოვლის დეფიციტის გამო მისი წონა 5 კილოგრამი და 700 გრამი იყო. თუმცა სტაციონარში მიყვანის შემდეგ დაახლოებით 2 კილო მოიმატა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. ჩვენ მივიტანეთ რა თქმა უნდა უამრავ დაავადებასთან დაავადებაზე ეჭვი, რომელიც წონის და საერთოდ განვითარების შეფერხებით მიმდინარეობს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ძირითადი პრობლემა აქ იყო მალნუტრიცია, ანუ კვებითი რაციონის დეფიციტი და მოვლის დეფიციტი. თვენახევრის წინ მიღებული დამწრობით ამჟამად 10 წლის ბავშვი დამწრობის ცენტრში გადის მკურნალობას. მას უკვე ჩაუტარდა ოპერაცია და ზურგის არეში კანი გადაუნერგეს. ამასთან ერთად მოზარდს ეგრეთ წოდებული მაუგლის სინდრომი აქვს. მას არ შეუძლია საუბარი და თავისუფლად გადაადგილება. Am წუთისას მის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს არანაირსაფრთხე არ ემუქრება, რაც შეეხება მარცხენა მტევანს. ამ თითების გარკვეული ნაწილი დაკარგული აქვს საწუხაროდ სავარაუდოდ ამ ტრავმასთან დაკავშირებით. დამწრობის გარეშე სერიოზული პრობლემაა, იგი კონტაქტში არ შემოდის, მას საუბარი არ შეუძლია სიარულით. ფაქტიურად 4-ზე დადის, შესაძლებელია აქ მაუგლის სინდრომიც კი იქნას დასმული, იმიტომ რომ ადამიანებთან კონტაქტის მას არაფერი არ აქვს. ამჟამად 7 ბავშვი სხვადასხვა ოჯახში გადაანაწილეს სატელეფონო საუბარში ისინი აღნიშნავენ, რომ თავს ბევრად უკეთგრძნობენ, რაც შეეხება კაიანე მისკარიანს და არმენა კოლკინიანს მათ მშობლის სტატუსი დროებით შეუჩერდათ. არ არის გამორიცხული, რომ სასამართლოს გზით მათ მეურვეობის უფლებას შემოერთვათ. გარკვეული პერიოდის განმავლობაში მოხდება მათზე დაკვირვება, ასევე ჩვენ დავიწყებთ ოჯახთან მუშაობას გაძლიერების კუთხით, გარკვეული ფინანსური საჭიროებების გათვალისწინებით და თუ იქნება დასკვნა სოციალური მუშაკის მხრიდან, რომ შესაძლებელია უკვე აღარ არის საფრთხე, რომ ბავშვები განთავსდნენ თავიანთ ბიოლოგიურ ოჯახში, ამის შემდეგ იქნება გადაწყვეტილება მიღებული. წინააღმდეგ შემთხვევაში ბავშვები დარჩებიან ალტერნატიულ მომსახურებაში. Analogiuri faktebis aghmosaphrolat chandatsis saministro mouzodebs mosakhleobas mskavsi ojakhebis shesakheb informatsia dauqovneblu miatsodon.